გამარჯობა, მე ვარ მარიამ ტონკო და ეს არის მარტივი რეცეპტები რეჯიასგან. დღეს ჩვენს მაგიდაზე წარმოდგენილი არის რეჯიას სამი ხაზი, ყველასთვის ცნობილი რეჯიას პასტა. არის ახალი სიახლეები, არის ლარუვიდას ხაზი, რომელიც არის 100% იტალიური წარმოების და ასევე არის ნუტრი ბიოს ხაზი. შემდეგში, როდესაც გამოვიყენებთ ამ პასტას, დეტალურად მოგიყვებით მათზე და დღეს იქნება ჩვენი კერძი, რომელიც არის ძალიან მარტივი და სწრაფი, დამზადებული რეჯიას სწორედ ამ ხაზიდან, პასტა რეჯია. გამოვიყენებთ ინგრედიენტებს, ცოტა 4 ინგრედიენტი გვექნება სულ. რაჭული, ლორი იქნება, რაოდენობებსაც გეტყვით 70 გრამი დაახლოებით, იქნება გოგრა 50-60 გრამი და წიწმატის კონის ნახევარი დაახლოებით. Да, ასევე, რასაც დღეს გამოვიყენებ, მასთან ერთად არის თვითონ რეჯიას соуსი, პესტოს соуსი. პირველ რიგში მინდა რომ შევარჩიო პასტა. ამ შემთხვევაში ავარჩევ პენეს, აი ესეც ფორმის არის პენე. ყოველ შეფუთვას აწერია, რამდენი წუთი ჭირდება მის ხარშვას. 9 წუთი აწერია პენეს და პირველ რიგში დავიწყებთ უკვე დუღარე წყალში, ადუღებულ წყალში ჩავყაროთ მარილი და წავალ ახლა ჩავყრით ჩემს პასტას. ახლა გადმოვინაცვლებ აქეთ და შეგვიძლია უკვე ტაფაზე მოსაშურში პროდუქტები დავჭრათ. პირველ რიგში დავიწყებ რაჭული ლორით. ეს კერძი იმდენად მარტივი არის და სტრაფი მოსამზადებელი, რომ ფიქრობ უკვე შეიძლება რომ პასტის ნუხარშვის პარალელურად დავადგათ ტაფა. წიწმატი ემატება ბოლოს, ჯანსაღ მდგომარეობაში შეგვიძლია რომ უბრალოდ ფოთლები მოვაწყვიტოთ ან პირდაპირ ბოლოს დავაყაროთ, ამიტომ დაჭრაც კი არ ჭირდება, მხოლოდ გექნებათ დასაჭრელი გოგრა და ლორი. ახლა წავალ ტაფას დავადგავ, წავიყოლებ თან ბასოს ზეთს. გამოვიყენებ ზეითუნის ზეთს და ძალიან ცოტაც იქნება საკმარისი, იმიტომ რომ რაჭული ლორი თვითონ გაუშვებს თავის ცხიმს, აი შეგახედებთ. ალბათ ჩაის ყოვზი იქნება სრულიად საკმარისი და ტაფა რომ გაცხელდება, შეგვიძლია უკვე დავყაროთ ჩვენი ლორი. დაველოდოთ ტაფის გაცხელებას, რანამდე შემიძლია წიწმატის ფოთლები ავიღოთ მხოლოდ გასალამაზებლად კერძის და თან გემოს მისაცემადაც ბოლოს მოეყრება ესეთ ჯანსაღ მდგომარეობაში პირდაპირ. წავალ ახლა გაცხელებულ ტაფაზე დავყრი უკვე ჩვენს რაჭულ ლორს, მაინც ამ 1-2 წვეთზეც მოვატარებ ტაფას, რომ ყველგან კარგად განაწილდეს. და კარგად გაცხელებულ ტაფაზე დავყრით 70 გრამ ლორს. კარგად აშიშხინდება. ამასობაში შეგვიძლია რა უკვე გავხსნათ ჩვენი პესტოს соуსი. აწეწინა ქილაში, ბევრი არ დაგჭირდება. დაახლოებით იქნება 1 სუფრის კოვზი. არასავსე, სრულიად საკვარისი არის ამ რაოდენობაზე. ამაზე დაგჭირდება ალბათ დაახლოებით 100 მილილიტრი წყალი. დავამატოთ. ახლა შეგვიძლია რომ მოვურიოთ, ჩავხედოთ ლორს და როგორც კი ლორი ოდნავ შეწითლდება, უნდა დავამატოთ უკვე პატარა კუბიკებად დაჭრილი გოგრა. ამასობაში შეიძლება ცოტა მაკარონსაც მოვურიოთ. პასტა პენეს აწერია რომ ჭირდება 9 წუთი. მოკლედ ეს კერძი ძალიან სწრაფად მზადდება, ამიტომ საჭირო არის სწრაფად მოქმედება. გეტყვით რომ ლორი მოიბრაცა კარგად, გაუშვა თავისი ეს სუნები შებრაწული და ეგრევე დავაყარეთ პატარა კუბიკებად დაჭრილი გოგრა. გოგრაც როგორც კი დარბილდება და მოიბრაცება, სასწრაფოდ უნდა დავასხათ უკვე ჩვენი აი ეს გამზადებული სითხე, თვითონ რეჯიას პესტოს соуსი გახსნილი წყალში დაახლოებით 100 მილილიტრში. პასტა პენეს ხარშვისას 9 წუთის ნაცვლად მოხარშავთ 8 წუთის განმავლობაში, 7-8 წუთის განმავლობაში, რომ ჯერ კიდევ არ იყოს დასრულებული ბოლომდე ხარშვა, იმიტომ რომ ნაწილი მოგვიწევს რომ გადავუშვათ უკვე ტაფაზე, სადაც დანარჩენ ინგრედიენტებს ვთუშავთ და იქ გააგრძელებს უკვე მოხარშვის პროცესს, რომ გემოები უკეთესად გაუჯდეს. აი ესე ამოურევ. ფასაფური არ ჭირდება, სანამ ლორი იბრაწება. მხოლოდ გოგრის დამატების შემდეგ. აი უკვე მართლა ძალიან კარგი არომატები არის. მეცდები რომ შეგახედოთ, როგორ გამოიყურება და როგორი ფერადი არის.
და შემდეგ ცხელ ტაფაზე ვუმატებთ 100 მილილიტრ გახსნილ წყალთან ერთად პესტოს სოუსს. შეგვიძლია უკვე რო ცეცხლს ავუტიოთ. ახლა უკვე ჩვენი პასტა პენი არის მოხარშული, აკლია ალბათ 1 წუთი მოხარშვამდე, არ დავაცდით, იმიტომ რომ შემდეგ ტაფაზე უნდა გადავიტანოთ, სადაც არის პესტოს სოუსი გახსნილი წყალთან ერთად და სხვა დანარჩენ მოთუშულ პროდუქტებთან და ერთად უნდა დაასრულოს ამ კერძმა მომზადება, ასე ვთქვათ, ტაფაზე უნდა ჩაიხარშოს. აი ესე ჩვენი სწრაფი კერძი პასტა რაჭული ლორით მზად არის სულ რაღაც 15 წუთში. მოხარშული პასტა შეურიე პირდაპირ ტაფაზე, გადავყარე მოთუშულ გოგრასთან და რაჭულ ლორთან ერთად და დავამატე წიწმატის ფოთლები და რამოდენიმე დავიტოვე საბოლოო სერვირებისთვის, რაც ესთეტიურად გასაფორმებლად. ახლა გადმოვიტანოთ ეს ყველაფერი თეფშზე უკვე. ძალიან ფერადი არის გოგრის დასახურებით და წიწმატის. და ბოლოს დავამატოთ რამოდენიმე წიწმატის ფოთოლი სერვირებისთვის. და ეს არის მარიამისგან და რეჯიასგან სწრაფი რეცეპტი პასტის რაჭული ლორით.